როგორი უნდა დაიცვან თავი მოქალაქეებმა გამოსახლებისგან. გამოსავალი საბანკოლი რეგულაციების გამკაცრებაში, თუ პირიქით საბანკო რეგულაციების გამკაცრება კიდევ უფრო მეტად უბიძგებს მოქალაქეს სესხი კერძო პირისგან აიღოს, შემდეგ ისეთი ხელშეკრულება დადოს, რაც მას კერძო საკუთრებას აკარგინებს. Გამოსახლების პოლიტიკა არის დღეს ჩვენი გადაცემის თემა. აქვე ვთქვათ, კეკელიძის ქუჩაზე ხატიაშვილების ოჯახის გამოსახლების რეზონანსი იმდენად მაღალი იყო, რომ დღეს მორიგი დაგეგმილი გამოსახლება გადაიდო. მედიის ცნობით, აღსრულების ბიუროს მათ რამდენიმე თვიანი ვადა მისცა, რათა სესხის გადახდა შეძლონ. რაც შეეხება ადგილზე ვითარებას, იქ დილიდან საცხოვრებელ კორპუსთან მოქალაქეები და აქტივისტები იყვნენ შეკრებილები, რომლებიც კაკიაშვილების ოჯახის ბინიდან გამოსახლებას აპროტესტებდნენ. ამ შემთხვევაში სესხებელს, მაია კაკიაშვილს, ურთიერთობა გამსესხებელთან ქალბატონმა 2016 წელს დაიწყო. დღევანდელი პროცესის გადადება, თუ არავინ არ დამეხმარება ამ საქმის მოგვარებაში, რომ გავიდე მე ამ ადამიანთან გამსესხებელთან კომუნიკაციაზე და მოლაპარაკება შედგეს, რომ მე იმასთან ხდაუბრუნო და არ გამიშვა სახლიდან, აზრი არ ქონდა დღევანდელ გადადებას, იმიტომ რომ იგივე მელოდება რამდენი ხნით არ უნდა იყოს გადადებული მის მერე. მე დაავრჩიე სიტყვაზე თუნდაც სამი თვით სახლში, რა გააკეთოს ხატიაშვილმა, სად უნდა წავიდეს. გააკეთონ იმ ადამიანებმა, ვინც ხატიაშვილების ოჯახამდე დატოვეს ქუჩაში. ამაზე რატო არაფერს არ ამბობს სახელმწიფო? მაია კაკიაშვილი ამბობს, რომ მოლაპარაკებაზე კერძო გამსესხებელი არ წავიდა. თავის მხრივ ამ კერძო პირი მედია სატელეფონო საუბრისას და საპირისპიროს ეუბნება და თანხის დაფარვის ნაცვლად კერძო საკუთრებას ითხოვს. რა მოხდა გუშინ? კეგელიძის პირველიდან ხატიაშვილების ოჯახი გამოასახლეს ადგილზე დაპირისპირება და ხმაური იყო. აქაც საცხოვრებელ კორპუსთან დილიდან შეიკრიბნენ მოქალაქეები, რომლებიც ბინიდან ოჯახის გამოსახლებას აპროტესტებდნენ. ჩვენ ნახეთ, როგორ გაჭრა პოლიციამ ჯერ სადარბაზოს კარი, შემდეგ ბინის კარი. რამდენიმე ათეული აქტივისტი კი ბინაში იყო გამაგრებული და პოლიციას იქელოდებოდა. რამდენიმე საათიანი დაპირისპირების შემდეგ აღსრულების პოლიცია ბინაში შევიდა და სახლში მყოფი მოქალაქეები ძალის გამოყენებით გამოიყვანა გარეთ. პოლიციის თანამშრომლების შესვლის შემდეგ სამართალდამცველებმა ისინი სათითაოდ, როგორც უკვე ვთქვით, ძალით გამოაძევა ბინიდან. მანამდე ქუჩაში ერთ-ერთი დაპირისპირების დროს, როდესაც აღსრულების პოლიცია რკინის კარის გაღებას ჩაქუჩი ცდილობდა, მაუწყებლის ჟურნალისტი მანქანიდან ჩამოაგდეს. გარდა ამისა, დაპირისპირების დროს დააკავეს ჟურნალისტი გელა მთიულიშვილი, ისხვება, რომ მას პოლიციის მანქანაში პრაქტიკულად გუდავდნენ, მაგრამ პოლიციელებს არ ჰქონდათ ჩართული სამხრე კამერები, მას სპეციალურ საგამოძიებო სამსახურში ამწუთებში კითხავენ. გორია მარინა ხატიაშვილის ისტორია ისყვება, რომ 2008 წელს საქართველოს ბანკიდან 20000 დოლარი ისესხა, თუმცა 2013 წელს ვადა გადაცილებების გამო ბანკმა საქმე სასამართლოს გადასცა და 21000 დოლარის გადახდა მოსთხოვა. ისევე თქმით, ამის შემდეგ საქართველოს ბანკის იურისტმა მას ბანკის ვალის გადასაფარად კერძო კრედიტორებთან დაკავშირება უთხრა და 27000 დოლარი ისესხა, ამბობს, რომ კერძო იპოთეკარებისთვის მთლიანობაში 80000 ამერიკული დოლარი აქვს გადახდილი. ბინა აუქციონზე 6 წლის წინ გაიყიდა, საქმე აღსრულების ბიუროს გადაეცა. გუშინ კეკელიძეზე 20-მდე პირი დააკავეს, მათ ნაწილ წვრილმა ხულიგნობას ედავებიან, ნაწილი დააჯარიმეს. საქმეში პოლიციელების მხრიდან ძალის სავარაუდო გადამეტების ფაქტზე მოკვლევა აქვს დაწყებული სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს. ყველაზე მძიმე სისხლის სამართლის წესით დაკავებული არიან მოძრაობა ხმის ორი თანადამფუძნებელი, გიორგი ხასაია და კაკო ჩიქობავა. ორივე მათგანს შინაგან საქმეთა სამინისტრო ედავება აღსრულების ეროვნული ბიუროს ავტომობილის დაზიანებას. მათ 3-დან 6 წლამდე ვადით პატიმრობა ემუქრება. ცნობისთვის, კაკო ჩიქობავა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში საქართველოს ისტორიას ასწავლის, გიორგი ხასაია კი ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ანთროპოლოგიის დოქტორანტია. დაკავებულების ინტერესებს სოციალური სამართლიანობის ცენტრი იცავს. გურო იმნაძე იქნება დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. სოციალურ ქსელში აქტიურად ისმის კითხვა, რატომ გამოიწვია მაინცდამაინც ამ გამოსახლებამ ასეთი რეზონანსი. სავარაუდოდ ამას რამდენიმე მიზეზი და პასუხი აქვს. გუშინ თბილისში თოვდა და ნაციონალური მედია ყვებოდა იმის შესახებ, რომ ოჯახს ღიაცის ქვეშ დარჩენა ემუქრებოდა ზამთარში. არის კიდევ ერთი სავარაუდო მიზეზი: საარჩევნო წელს პოლიტიკური პარტიებიც უფრო მგრძნობიარე არიან ასეთ საკითხების მიმართ და გუშინ ნამდვილად ვიხილეთ პოლიტიკოსთა აქტიურობა, განსაკუთრებით ოპოზიციური პარტიის მხრიდან, რამაც ხელი შეუწყო დისკუსიის წარმოშობას. პოლიტიკური კლასის გარდა აქტიურობდნენ სამოქალაქო სექტორიდან სხვადასხვა ჯგუფები. რეაქცია გამოიწვია სამართალდამცველთა მხრიდან გამოსახლების პროცესში სავარაუდო ძალის გადამეტებამაც. მოვისმინოთ გამოსახლებაზე დროებითი მორატორიუმის გამოცხადების ინიციატივაც.
vin rogor gamoehmaura politicuri partiebidan gamosakhlebis sakitxs. Arahumanuri akti da faktobrivat sisxlis samartlis danashauli utsoda gamosakhlebas ertiani natsionaluri mozdraobis tavzomarem. Eva Khabeishulma tkva rom gamosavali Evrokavshiris tsevroba archevani ki martivi. Da pedeterchi gvaqurebina miliarderma zalit mevaxshe bankirma როგორ გამოაგდო მოქალაქე სახლიდან ზამთარში ყინვაში და სიცივეში ამიტომ არჩევანი არის უმარტივეს აქეთ ბიძინა ივანიშვილის სიმდიდრე აქეთ ევროპული ცივილიზაცია აქეთ ბიძინა ივანიშვილის გამდიდრება აქეთ ქართველი ხალხის დოვლათი და ეკონომიკა აქეთ საბანკო ოლიგარქია და პროცენტები რომელიც კისერზე აწევს მოქალაქეს აქეთ ევროკავშირის 2-4%-იანი სესხები Partea ერთ-ერთმა წევრმა Gheorghe Botkovelma კი აქცენტი საბანკო სექტორის რეგულირებაზე გააკეთა, თქვა რომ ეს არის საბანკო ოლიგარქია, საბანკო მებახშეობა და ამას სჭირდება რეგულაცია. Პარტია ანადოლიძე ხალხისთვის გამოსახლებებზე მორატორიუმის გამოცხადებას ითხოვს. Პარტია მოითხოვს შეიქმნას საპარლამენტო საგამოძიებო კომისია, რომელიც შეისწავლის ამ კაბალურ, მისი სიტყვებით, საბანკო ხელშეკრულებებს და მოითხოვს ხელისუფლებისგან დაიცვას თითოეული ასეთი მოქალაქე, რომელიც ასეთ მდგომარეობაში აღმოჩნდება. Საპირისპირო პოზიცია აქვს ევროპულ საქართველოს გიგა ბოკერიას თქმით პირიქით სესხზე მაღალი პროცენტების სწორედ რეგულაციების შედეგია ციტატა ყველა ვინც დღეს დამატებითი რეგულაციებს მოითხოვს მდიდარი ევროპული ქვეყნების მაგალითებით ივიწყებს იმას რომ ამ სფეროში უამრავი რეგულაცია უკვე შემოტანილია ამ რეჟიმის წყალობით ზე რეგულაციები დაწესდა სწორედ მოქალაქეებზე ზრუნვის მოტივით და მნიშვნელოვანწილად სწორედ ამ რეგულაციების შედეგია რომ ასეთი ძვირია სესხის აღება და მაგას მიჰყავს შემდგომ მოქალაქეები სწორედ ამ კატასტროფულ მდგომარეობამდე თქვა გიგა ბოკერია ჯაფარიზის პარტიაშიც მიაჩნიათ, რომ რეგულაციების შემოღებით მთავრობა მოსახლეობას სესხები გაუძვირა, რის გამოც ისინი მიკროსაფინანსოებსა და კერძო კრედიტორებს მიმართავენ. პარტიაში აღნიშნავენ, რომ მეტი რეგულაცია უარეს პრობლემას შექმნის და გამოსავალი ბაზრის გახსნა, გადასახადების შემცირება და ინდივიდზე მორგებული გარემოს შექმნა. Kakharias partia საქართველოსთვის ამ თემას ოფიციალური განცხადებით არ გამოხმაურებია, წევრებმა კომენტარები გააკეთეს მედიასთან, მათ შორის გუშინ საკრებულოს ხდომის შემდეგ, ასევე დღეს პარლამენტში ნაცები და ქოცები ერთმანეთს დაემსგავსდნენ, ძირითადად ასეთი იყო გამოხმაურებების შინაარსი. Dar ce xabar Lelos, partea liderma, mamca Khazaradzem comentarii dreze găgeta. Lelos dăm puțnăblis poziții, poziții suplebo media da interesa. Citata cu ela cu eganașib zgavsiram zamtarșiari să cărzaluli. Este risc catastrofă, tcua mamca Khazaradzem săhele suplebo medii jurnalistis itxaze. Tcua îndros rogur xde boda Khazaradzem agniștarom zgavsiragat arxde boda da arz axlaxdeba. Როგორი ქართული ოცნების პოლიტიკა ამ მიმართულებით მორატორიუმში აზრს ვერ ხედავს ოცნების დეპუტატი მიხელ სარჯველაძე ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარის სარჯველაძის თქმით დაფიქრებაა ზოგადად საჭირო საკითხზე თუ რამდენად რელევანტური იქნება ოჯახების გამოსახლების საკითხში მორატორიუმის გამოცხადება ამასთან ამბობს რომ სასამართლოს გადაწყვეტილებების აღსრულებაზე რასაკვირველია სახელმწიფო უარს ვერ იტყვის ბუნებრივია ის უნდა არსებობდეს სხვა შემთხვევაში დაგვრჩება საკუთრების უფლება დაუცველი და ბევრი ისეთი უფლება რომელიც ფუნდამენტური უფლება გახლავთ თქვა ოცნების დეპუტატმა აქვე გაგახსენებთ ბიძინა ივანიშვილი კერძო იპოთეკარებთან, ბანკებთან და მიკროსაფინანსო ორგანიზაციებთან ქონების უზრუნველყოფით დადებული სასესხო ხელშეკრულების შედეგად უბინაოდ დარჩენილ მოსახლეობას საარჩევნო კამპანიის დროს 2012 წელს დახმარებას დახპირდა ამ საკითხზე იუსტიციის სამინისტროში მაშინ იპოთეკის ჯგუფი ასეთ სახელწოდებით მუშაობდა რომელსაც მინისტრი თეაწულუკიანი ხელმძღვანელობდა სტატისტიკა კი მოწმობს რომ ეს პრობლემა ვერ გადაწყდა და როგორია გამოსახლების სტატისტიკა ბოლო წლების მიხედვით საქართველოში თუ 2020 წელს 5 ოჯახი გამოასახლეს 2021 წელს ეს რიცხვი იყო 52, 2022 წლის მონაცემებით კი ეს რიცხვი არის 203, ჩვენ ჯერ არ ვიცით როგორია 2023 წლის მონაცემები. Აქ საგულისხმო ასევე ისიც, რომ პანდემიის პირობებში მოქმედებდა მორატორიუმი გამოსახლებაზე, რამაც იქონია გავლენა სტატისტიკის სხვაობაზე. Აქ საუბარი არის 2020-2021 წლებზე. Რა დასკვნა უნდა გამოვიტანოთ ამ ყველაფრიდან? Ასეთ კითხვას სვამს გიანოდია სოციალურ ქსელში. Ის კონკრეტულად კეკელიძის შემთხვევაზე, ქუჩის შემთხვევაზე არ წერს, არ საუბრობს, თუმცა ლაპარაკობს ზოგად დამოკიდებულებაზე. Რეალური პრობლემაა ზოგადად სიღარიბე, კონკრეტულად კი უპასუხისმგებლობა სესხების აღებისას და ზოგადად ფულის მართვის კულტურის ნაკლებობა, რაც სიღარიბის ერთ-ერთი მიზეზია, ციტატის დასასრული. Სოციალურ ქსელში ამ სტატუსის ქვეშ აქტიური დისკუსია მიმდინარეობს. Კომენტარების ავტორების ერთი ნაწილი ფიქრობს, რომ პოლიტიკოსები
რუსები პოპულისტები არიან, მეორენი ამბობენ, რომ კანონიერი მესაკუთრის უგულებელ ყოფა ხდება, მესამე ნაწილი მოქალაქების ღია ცისკვეშ დატოვებაზე აკეთებს აქცენტს. Გამოსახლებების შეჩერების აუცილებლობაზე საუბრობს სოციალური სამართლიანობის ცენტრი, აქ აღნიშნავენ, რომ იძულებითი გამოსახლება ზამთარში ოჯახისთვის ჯეროვანი საცხოვრებელი ალტერნატივების შეთავაზების გარეშე არ ღვევს მთელ რიგ ადამიანის უფლებებს, მათ შორის პირველ რიგში სათანადო საცხოვრისზე უფლებას. Რა თქმა უნდა, ამ თემის შესახებ საქართველოს პრეზიდენტმა ციტატა: „ზამთარში ადამიანების გამოსახლება ყველა ევროპულ ქვეყანაში აკრძალულია. ადამიანის უფლებები თუ ევროპული ღირებულებები სხვა კი არაფერია“, ასე დაწერა ზურაბიშვილმა. ევროპულ მაგალითებზე სოციალურ ქსელში საფრანგეთში არსებული რეგულაციაც გაახსენდა. საუბარია რეგულაციაზე სახელწოდებით „ზამთრის ზავი“ ან „ზამთრის შესვენება“. ეს რეგულაცია გულისხმობს გამოსახლების აკრძალვას ნოემბრიდან მარტამდე პერიოდში, თუმცა აქ საუბარია დაქირავებულ ბინაზე, რომლის ქირის ფულსაც თუ ვერ გადაიხდის დამქირავებელი, მას ბინა ვერ გამოაგდებენ. ზამთრის ზავი არ ვრცელდება სხვა შემთხვევებზე, ისეთ როგორიცაა საცხოვრებლის უკანონო ბნებართვო დაკავება, გამოსახლება, მოსამართლის ბრძანები და ასე შემდეგ. Რა კითხვები არსებობს დღეს გამოსახლების პოლიტიკასთან მიმართებით? Რა არის პრობლემა, რა შეპრობლება? საბანკო სექტორის ზედმეტი რეგულაციები, რეგულაციების ნაკლებობა თუ სიღარიბე? Რას უნდა ებრძოლოს მთავრობამ და რამდენად სწორად ცდილობს გამოწვევების დაძლევას? Რა ალტერნატივას გვთავაზობენ პოლიტიკური პარტიები? Მათ ალტერნატივაში პოპულიზმი უფრო იგრძნობა თუ ემპათია მოქალაქეების მიმართ? Რა არის სწორი გამოსავალი? Ამ და სხვა პოლიტიკურ თემებზე საუბრობთ ჩვენს გადაცემაში, ჩვენ სტუმრებთან ერთად.